მოთყვა რამოდენიმე კაცი, თორიკე თევდორაძემ გააკეთა პასი. ლურსმანაშვილმა მიიღო ბურთი, მიიწევს მეტოქის მიმართულებით. დაარტყმა კარის მიმართულებით, მაგრამ არა, ბურთი მოხვდა მეორე ბურთს. როგორც ვიცით, ესე იგი, მსგავსი რაღაცები ერთმანეთისკენ ესე იგი მიიზიდებიან, ამიტომ ერთი ბურთი ჩადეთ, რომელიმეც კარებში გოლი გავიდეს. ლადო ასათიანი. ლადო ასათიანი დაარტყმა და აძე მაიღო ბურთი. ვერ აძე შემოიყვანს ბურთს თამაში, კიკორია. პასი, არა პასი არ გაკეთდა ჯერ, პასი, არა ისევ არა პასი. აი ახლა მაინც პასი და პასი, საპასო ისევ პასი, კიდევ პასი, კიდევ პასი და ლაშა ბერიძე ბურთთან. სამი ადამიანი თამაშობდა მას. ძალიან ლამაზად თამაშობს ტაკაძე, ჩემი აზრით. კოკო კევლიშვილი მითებს კარისაკენ. პასი და ბაქარიზე, ბაქარი ბურთს იგერიეს, მაგრამ ვაიმე! რაქენი ბაქარი ეს? რაქენი ბაქარი ეს? ლადო ასათიანი. კიკორიამ ჩამოვართვა მას ბურთი. უკმაყოფილო ლადო ასათიანი, კონსტანტინე კევლიშვილი, ლაშა ბერიძე, თორიკე თევდორაძე, კიკორია, ირაკლი, კევლიშვილი, კონსტანტინე, ლაშა ოსიძე, ლადო ასათიანი, ლადო ასათიანი, ლადო ასათიანი, ლადო ასათიანი, ლადო ასათიანი, სანდრო ვაშაკიძე, ლადო ასათიანზე პას დარტყმა და ყოჩაღაძე, ყოჩაღ, თორნიკე თევდორაძე ძუძგა, მაგრამ გვიანი იყო.